ჩვენ გუშინ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ქონდა კომიტეტის სტომუნგი ერთიანობის სტომა დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტთან ერთად და სტომაზე გამოთქმული მოსაზრებების გათვალისწინებით კომიტეტმა ვერ გაიზიარა საქართველოს პრეზიდენტის მიერ გამოთქმული მოტივირებული შენიშვნები საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ საქართველოს ორგანული კანონის პროექტზე, რადგან პრეზიდენტის მიერ წარმოდგენილი შენიშვნები და მის საფუძველზე შემოთავაზებული კანონპროექტის ვარიანტი ურთიერთჩევის საბამობაშია აბსოლუტურად გამჭვირვალე კანონშემოქმედებითი პროცესის საფუძველზე მიღებულ ფუნდამენტურ პრინციპთან, საფინანსო ზედამხედველობის სააგენტოს ჩამოყალიბებასთან, რაც უზრუნველყოფს ფინანსურ სექტორზე ზედამხედველობის გაძლიერებას, გაუმჯობესებას, მედგამჭვირვალობასა და მომხმარებელთა ინვესტორთა უფლებების დაცვას. გარდა ამისა, მის საშუალებით განხორციელდება მთლიანი კაპიტალის ბაზის განვითარებით მაქსიმალური ხელშეწყობა. განმარტებით ბარათში, რაც ვთქვათ, ვეტოს უკავშირდება, აღნიშნული გარემოებები არ არის ჩათვლილი კანონპროექტის მიღების რეალურ და საკმარისად მიზეზს. ანუ ჩვენს განმარტებით ბარათზე ასეთი შენიშვნა გვინდა, ვთქვათ, რომ ცვლილებები ითვალისწინებს მთლიანად საფინანსო და არა მხოლოდ საბანკო სექტორის დამოუკიდებელი ზედამხედველობის შექმნას. სხვა მიზნებთან ერთად, ეს ზედამხედველობის გაძლიერება, ზედამხედველობის პროცესის გამჭვირვალობის გაზრდა, ცვლილებების მიზანია მთლიანად საფინანსო სისტემის, რა თქმა უნდა, მათ შორის საფონდო ბიჟების შემდგომი განვითარება, რაც აქამდე ვერ იქნა მიღწეული. აღნიშნული მით უფრო აქტუალური ხდება უსაუდნელი საპენსიო რეფორმის პირობებში, რომლის ეფექტიანად განხორციელებისათვის აუცილებელია ქვეყანაში განვითარებული ფინანსური ბაზის არსებობა. მე მგონი, ეს არავის შეერჩი არიცვებს. სხვა შორის, ვეტოს განმარტებით ბარათშიც არის ჩამოთვლილი ის ქვეყნები, სადაც თქვა ზედამხედველობის ორგანო არ არის ინტეგრირებული ეროვნულ ბანკთან და მათ შორის არის საკმაოდ ამისთავი ჩამონათვალია, თვითონ მე თქვენ იმიდან ვიღებ, ვეტოდან დანია, ავსტრია, ლუქსემბურგი, შვედეთი, საფრანგეთი, გერმანია, ფინეთი. რა თქმა უნდა, ყველაფერი შეიძლება ახსნა, ბატონ გიორგი რაც ახსნა, იქ არ იყო ლაპარაკი იმაზე, რა თქმა უნდა, სადაც გაკეთდა ცვლილება, ისო მთლიანად ეროვნულ ბანკზე გადავიდა, რის შემთხვევაში იქ სხვადასხვა ცვლილებები გაკეთდა და ინფორმაციების თქვათ გაცვლის კუთხით სხვა ვითარება იყო. ეხლა დამატებით ასევე უნდა აღვნიშნო, რომ მიზანშეუწყვილებელია პრეზიდენტის ადმინისტრაციის არგუმენტი, რომ ევროპაში ევროპის ცენტრალური ბანკი ახორციელებს საბანკო ზედამხედველობას ევროზონის ქვეყნებში. ევროზონა ერთიანი სივრცეა და ერთიან მონეტარულ და ზედამხედველო ფუნქციას ახორციელებს. მას გააჩნია ერთიანი ფინანსური ბაზარი და ამბაზის ზედამხედველობის ერთიანი ინსტიტუტები, რაც ამავე დროს ხელს არ უშლის ევროკავშირის მთელი განვითარებულ ქვეყნებს გააჩნდეთ ფინანსური ბაზების დამოუკიდებელი მარეგულირებები, რომლებიც ამ სფეროში მოქმედ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად ოპერირებენ. ანალოგიური სისტემა ინერგება, იქნება დანერგილი აი ცვლილებებს საქართველოში და არგუმენტი იმის თაობაზე, თუ როგორ მოქმედებს ევროპის ცენტრალური ბანკი ევროზონაში, ვერ იქნება თქვათ საფუძვლიანი თქვათ საქართველოს შემთხვევაში. უნდა აღნიშნოს, რომ ესე იგი თქვენს ყურადღებას მივაქცევ, ესე იგი შენიშნების შემდეგ პუნქტს: შემოთავაზებული მოდელი ეწინააღმდეგება ბაზელის კომიტეტის მოთხოვნას, მარეგულირებელი დამოუკიდებელი უნდა იყოს მთავრობის ეს გავლენისაგან, ამ მოთხოვნას ეწინააღმდეგებაო, და მოტივად მოყვანილია, რომ 7-5 წევს მთავრობის სადგინებით ირჩევს პარლამენტი. უნდა ვთქვათ, რომ ცვლილებები ნამდვილად არ ეწინააღმდეგება ბაზელის კომიტეტის ეფექტიანი ზედამხედველობის ძირითად პრინციპს, სააგენტო იქნება დამოუკიდებელი პოლიტიკური ზეგავლენისაგან, რაც ბაზელის კომიტეტის მოთხოვნაა. სააგენტო საბჭოს ფორმირებაში მონაწილეობს ხელისუფლების ორი შტო, მთავრობა და პარლამენტი, რაც მსოფლიოში არსებული ერთ-ერთი საუკეთესო პრაქტიკაა. სააგენტოს უფროს ვადაზია გათავისუფლებისათვის დაწესებულია ობიექტური და ნათელი კრიტერიუმები. სააგენტოს საბჭოს არანაკლებ 4 წევრის დასაბუთებული წარდგინებით გაზრდილებას სააგენტოს უფროსის გაშვებაზე იღებს პარლამენტი და ეს გაზრდილება საჯაროა. სხვათაშორის, მე განვაცხადე ქვეში კომიტეტის ნომაზე და კიდევ ერთხელ განვაცხადე, რომ თავდაპირველ ვარიანტში ჩვენ ქონდა, რომ ესე იგი წარდგენას ესე იგი პარლამენტიდან ფრაქციები, ასევე თავმჯდომარე და ეს პარლამენტის სუბიექტები ახორციელებდნენ, და შემდგომ, როდესაც ჩვენ ქონდა გარკვეული საკონსტიტუციო შეხვედრა, აღნიშნული წინადადება წამოვიდა IMF-დან, წამოვიდა სავალუტო ფონდიდან. თვითონ მის მუდმივ წარმოადგენს და თქვა, რომ კარგი იქნებოდა, თუ კი აქ მთავრობა გააკეთებდა ამ წარდგინებას, თორემ ნამდვილად გეტყვით, ეს ისეთი თემაა, რომელზედაც მთავრობა ნამდვილად არ იყო დაინტერესებული, არ მიუღია სიამოვნებით და ეს თემა რაღაც ისეთ თემაა,
და ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში, ხო, ესე იგი, ასევე 2014 წლის მსოფლიო ბანკის და საერთაშორისო სავალუტო ფონდის ფინანსური სექტორის შეფასების პროგრამის, ეფსაპის, 2015 წლის იანვარში გამოქვეყნებულ ანგარიში მითითებულ მრავალ რეკომენდაციებთან ერთად აღნიშნულია ზედამხედველობის შემდგომი გაძლიერების აუცილებლობა და ზედამხედველობის ფუნქციის მთავარი როლის, რა თქმა უნდა, ფასების სტაბილურობის გავსად მინიჭება. იგივე მიზანს ემსახურება ჩვენს მიერ, ესე იგი, ინიცირებული ცვლილებები. ეხლა ერთი რამ უნდა აღვნიშნო, რომ ესე იგი, მისიების და მათ შორის უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, სავალუტო ფონდს გულისხმობ წლიურ ანგარიშებში, თუ ნახავ ჩვენ მათ წლიურ ანგარიშებს, თითქმის არასოდეს არ გამოითქმებოდა შენიშვნები ეროვნული ბანკის მონეტარულ პოლიტიკაზე, თუმცა ეს პრუდენციულ, ანუ საზნაუხედველ ნაწილზე ყოველთვის იყო გამოთქმული მოსაზრება მისი გაძლიერების მიმართულებით. სხვათა შორის, მინდა თქვა, ესე იგი, გუშინ, მე გუშინას ვახსენე კომიტეტის დომაზე, ჩვენ გუშინ ჰქონდა, გუშინ ორი დღის უკან ჰქონდა შეხვედრა ირდულ კომიტეტში, ბატონ ვახტანგთან, არის ახლა, ეს ეხებოდა სახელმწიფო ფინანსების პოლიტიკის რეფორმის მხარდაჭერის ევროკავშირის პროგრამასთან დაკავშირებით, ექსპერტი იყო, რომელიცაც თქვა ძალიან კარგად ცნობს ბატონ ლევან ბეჟაშვილი, მერინგი იყო ეს ბატონ ლევან, რომელმაც სხვა 2000 საათში ეს რეფორმა გააკეთა. ჩვენ ვილაპარაკეთ იმ მოდელებზე, თქვა, რა მოდელები შეიძლება იყოს, თქვა, აუდიტის სამსახურის მათონს დაკავშირებით. პირდაპირ თქვა მანაც, რომ ეს მოდელი არის ჩვენი ასარჩევი და ყველა მოდელს გააჩნია თავის უარყოფით და თავის დადებითი მხარეები. და სწორედ ქვეყნის სპეციფიკინა გაუმდინარე, უნდა მოხდეს ამის არჩევა. სხვათა შორის, იგივე წერილში, რომელიც ახსენეთ, რომელიც იყო პრემიერსა და პარლამენტის თავმჯდომარის სახელზე, რა თქმა უნდა, თქვენ არ კითხულობთ იმაზე, სადაც წერია, რომ მოდელი არის სწორედ ქვეყნის ასარჩევი და ჩვენ მთავარია, ეს გასაზრდელება ჩვენი მისაღებია და მთავარია იქ იყო ერთი რამ, რომ საზედამხედველო ორგანოს დამოუკიდებლობას, მის სიძლიერეს, რომ ესე იგი არ შექმნოდა რაიმე საფრთხე და პირიქით აძლიერებულიყო. სწორედ ის გარკვეული, მე გუშინაც ვამბობთ კომიტეტს და გამემეორებ, ნამდვილად არ არის კარგი, როდესაც თავდაპირველ ინიცირებულ პროექტსა და მეორე უკვე, ვთქვათ, მეორე მოსმენა შორის დაახლოებით რამდენიმე ათეული, ვთქვათ, შენიშვნის გათვალისწინება ხდება, ეს ნამდვილად არ არის, ვთქვათ, დადებითი მოვლენა, მაგრამ სწორედ ამის გამო, რომ გარკვეულად ჩვენ სწორედ ასეთ შენიშვნებთან დაკავშირებით და ვიზიარებით მას, რასაც ჩვენ მთავარია შექმნათ დამოუკიდებელი ორგანო, შექმნათ და მთავარი გამოწვევა სწორედ არის ეს. ამასთან მინდა რამდენიმე კომენტარი თქვა, ესე იგი, პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ შემოთავაზებულ კანონპროექტზე, უკვე იმ შემოთავაზებაზე, რაც აქ არის. შემოთავაზებულ ცვლილებებში ყველაზე პრინციპულ და საგვარძო სახეს წარმოადგენს ეროვნული ბანკის ძირითად ამოცანებად ფასების სტაბილურობასთან ერთად საბანკო სექტორის ზედამხედველობის ფუნქციის განსაზღვრა, აღნიშნული, ესე იგი, წარმოადგენს ეფსაპის რეკომენდაციას, რომლის მიზანია საბანკო ზედამხედველობის ფუნქციის გაძლიერება. იგივე მისანს ემსახურება ეფსაპის გაცილებით უფრო მეტ და ესე პრინციპულ რეკომენდაციებს ითვალისწინებს ჩვენს მიერ ესე ინიცირებული ცვლილება, მაგალითად სააგენტო საბჭოს წევრების შესარჩევი კრიტერიუმები, სააგენტო საქმიანობის გამჭვირვალობა, საბჭოს წევრების გათავისუფლების საფუძვლების საჭიროება და ასე შემდეგ. და ამდენად ფიქრობ, ცოტა გაუგებარია ახალი შემოთავაზების უპირატესობა რა არის იმასთან, რა ჩვენ უკვე ავსახეთ სამი მოსმენით გავლენ კანონპროექტში. დებულებები, რომლებიც გათვალისწინებულია პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ მომზადებულ კანონპროექტით, უფრო სრულყოფილად არის გათვალისწინებული პარლამენტის წევრების მიერ ინიცირებულ ცვლილებებში. ჩვენი აზრით, კერძოდ მოთხოვნების საბჭოს წევრების მიმართ, და შევადაროთ, რაც არ თქვა ჩვენ და მე მგონი, თქვა, სტანდარტი ამ შემთხვევაში, ან მოთხოვნები ნამდვილად არ არის, ნუ ყოველ შემთხვევაში მინიმუმ ნაკლები და თანამშრომელთა დასრულება სამსახურებრივი მოვლენების შესრულებისას, ასევე თუ ნახავთ, მე არ გონია რაიმე თქვა პრობლემები იყოს. ზოგადად ეფსაპის რეკომენდაციები ძალიან მრავალრიცხოვანია და ალტერნატიული კანონპროექტით გათვალისწინებულია მათი მხოლოდ ძალიან უმნიშვნელო ნაწილი. თქვენ შემთხვევაში სასახად უნდა ითქვას, რომ ეფსაპის ზემოაღნიშნული რეკომენდაციები გათვალისწინებული დებულების უმრავლესობა უფრო ფართო მასშტაბიანად არის სასახული ჩვენს მიერ ინიცირებულ ცვლილებაში. სხვა დანარჩენი დებულებები, ფიქრობ, ძირითადად ზოგადი ხასიათისა და არ არის ესე იგი პრინციპული. ხდომაზე, გუშინდელ ხდომაზე
კომიტეტის წევრების მიერ გამოიყო არაერთი შენიშვნა იმპაქტთან დაკავშირებით, პრეზიდენტის თითოეული შენიშვნა არ არის გამოთქმული სამმოსმენით კიდევ ერთხელ გამიმეორებ მიღებული კანონპროექტის რომელიმე მუხსენ დებულებაზე. რაც შეეხება საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან დადებით შეფასებას პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებზე, გვინდა აღვნიშნოთ, რომ თვითონ შენიშვნები შემუშავებულია საერთაშორისო სავალუტო ფონდის, ევროპის ცენტრალური ბანკის, მსოფლიო ბანკის პოზიციებისა და დამატებით გამოთქმული რეკომენდაციების საფუძველზე საბანკოს ზედამხედველობასთან დაკავშირებით და მოყვანილია სხვადასხვა მაგალითები, სადაც ფინანსური კრიზის შემდეგ ცენტრალური ბანკი ჩართულია საფინანსო სექტორის ზედამხედველობაში ავტონომიურ ორგანოსთან ერთად, მაგალითად ლუქსემბურგი, ავსტრია, დანია, გერმანია და შემდეგ. რაც თანხვედრაშია ჩვენს მიერ მიღებული კანონპროექტის ძირითად პრინციპებთან. კერძოდ, საბანკო და საფინანსო ზედამხედველობის ფუნქცია კვლავ რჩება ცენტრალური ბანკის ფარგლებში, უფრო მეტის ევროპის ქვეყნებისგან განსხვავებით, საფინანსო ზედამხედველობის სააგენტო განსაკუთრებულ სტრუქტურად არ ყალიბდება და ზედამხედველობა ეროვნული ბანკის კოლგის ქვეშ იარსებებს, რაც ინვესტორებისათვის არ ფიქრობო არასანდო იყოს. გარდა ამისა, ესე იგი, შეშფოთება ინფორმაციის ურთიერთგასვლის თაობაზე ვფიქრობ, რომ აღმოფხვრილია, რადგან ეროვნული ბანკის საბჭოს კომპეტენციად არის განსაზღვრული ამ წესის შემუშავება იმ ფაქტის მიუხედავად, რომ სააგენტოს საბჭოს შემადგენლობაში ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და საბჭოს წევრია შეყვანილი, რაც გამორიცხავს ყველა იმ საფრთხეს, რაც შეიძლება საზედამხედველო საქმიანობის ცალკე დამოუკიდებელ სტრუქტურად გამოყოფის შეიძლება მოხდეს. კომიტეტისათვის და ასევე კანონპროექტი ჩვენთვის უმნიშვნელოვანეს საკითხს წარმოადგენდა ეროვნული ბანკის საზედამხედველო საქმიანობაში დასაქმებული მაღალკვალიფიციური კადრების შენარჩუნების საკითხი და აღნიშნული უზრუნველსაყოფად გარდამავალ დებულებებში ცალსახად არის აღნიშნული, რომ მათი ახალ სააგენტოში პირდაპირ დანიშნვის ვალდებულება, რაც უზრუნველყოფს სათანადო ცოდნისა და გამოცდილების შენარჩუნებას, მაგრამ ამ კუთხითაც მოტივირებულ შენიშვნებში ეს საკითხი რატომღაც არის ნეგატიურად შეფასებული. ნამდვილად მინდა თქვა, ეხლა საქართველოს ნამდვილად არ არის განებივრებული მრავალრიცხოვანი ისეთი კადრებიც, რომელიც შეიძლება ამ შემთხვევაში თქვა იქნას გამოყენებული. ალტერნატივებიც არ არის ბევრი. ამიტომ უნებლივია ხა ჩვენ უშევაშმოთოთ იმ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ მაღალი კვალიფიკაცია, რომლებიც ემსახურებიან ამ სექტორს და რომელსაც ექნებათ ყველანი არის საშუალება იმისა, კვლავ გააგრძელონ თქვა აქვს ამსახური და კიდევ ავტომატურად ხდებიან ისინი სააგენტოს წევრები და ვფიქრობ, რომ აქ ესე იგი შეშფოთება ალბათ ლოგიკური არ არის. სხვაშორის ერთხელ წარმოდგენილია თითქოს ციტირებას მოიყვა კანონპროექტის პრობლემები შეიქმნება ეროვნული ბანკის მხრიდან საბანკო ბაზის ლიკვიდობის მიწოდების პროცესისას. რაც ნაკლებ სავარაუდოა, რადგან მონეტარული ოპერაციების უზრუნველსაყოფად გამოსახენებელი აქტივების სახეობებსა და კრიტერიუმებს განსაზღვრავს ეროვნული ბანკი. მიუხედავად აღნიშნულისა, ეროვნულ ბანკს აქვს უპირატესი და უპირებო უფლება დაიკმაყოფილოს ნებისმიერი მოთხოვნა დაფარვის ვადის დადგომისას მოვალის ანგარიშებზე არსებული სახსრების, სალაროს ნაშთების ან მოვალის საკუთრებაში არსებული მატერიალური აქტივების ხარჯზე. ყოველივე ზემოაღნიშნულის გარდა მინდა თქვენი ყურადღება მინდა გამომახვილო იმ საკითხსაც, რომ ჩვენი კანონპროექტით ეროვნულ ბანკს ხელი არ შეეშლება ეფექტიანი მონეტარული ფუნქციის განხორციელებაში და ქვეყნის ფინანსური მდგომარეობის უზრუნველყოფაში, რადგან მას მუდმივი ცნობა ექნება ინფორმაციაზე, ზედამხედველობაზე, დროულად მოხდება სისტემური პრობლემის იდენტიფიცირება, დროული რეაგირება მიმდინარე ფინანსურ ხევებზე. გარდა ამისა, კომიტეტი გააგრძელებს მუშაობას საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ დამატებით გამოთქმული რეკომენდაციების გათვალისწინებულ საკითხებზე. ამაზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ნებისმიერ დროს ვისაუბროთ. ფიქრობ, ზედმეტი აჟიოტაჟი არ გვინდა. ფიქრობ, რომ სწორედ საფრთხე შეიცავს განხილვა, ესე იგი განხილვის ის ფორმატი, რა ფორმაციას ჩვენ უნდა ვხატავთ აპოკალიფსოთ. კიდევ ვინმე აპირებს იმას, რომ ეს ორგანო კვალიფიციური ხალხით არ დავაკომპლექტოთ? თავალი რისკი ეს არის, რომ ჩვენ ეს გავაკეთოთ რაღაც პოლიტიკური ნიშნით, არასათან კვალიფიციის, არასათან სანდოობის ადამიანების შევიყვანოთ, როგორც მოხდა სხვაშორის თავის დროზე ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით და იქნა პოლიტიკური გაწოდება მიღებული. აქ არის რისკი და არ ვაპირებთ. ჩვენი ვეთავს ვესროლოთ იარაღი, არ ვაპირებთ ამას. ჩვენ ვაპირებთ, რომ ყველაზე კვალიფიციური, ყველაზე სანდო ადამიანები ჩაერთოს აქ და ჩვენ ვნახავთ ყველა, რომ ამიტომ აქ ვისაუბროთ იმაზე, რა რისკები. რისკები ყველგანაა. და მე მინდა გთხოვოთ, რომ ნუ შევუწყოთ დღეს გავზარდოთ რისკები. რისკები ყველგანაა, ხათუნდა შემეკითხეთ მერე თქვენება. რისკები კიდევ ფარი ყველგან და ნუ შევესწრებით ეს რისკები ჩვენ, ესე იგი, გავზარდოთ. კიდევ ვიმეორებ. ჩვენ ასეთი გადაწყვეტილების საფუძვლები გვაქვს.
დღეს ახლა ბატონ გიორგი, რომელიც ნამდვილად კვალიფიციური ადამიანია და ისაუბრა ამ საკითხებზე, რა თქმა უნდა, უსაზღო შეიძლება. რამდენი იქნება უცხო დაგიმატოთ? სამი წუთი. რომ ესე იგი უსაზღო შეიძლება საუბარი, ძალიან ბევრი იმას მოიტანა მაგალითს, რა ოპერატორები აქვს ცენტრალიზებული, აი ვთქვათ, ასე სტრუქტურას, რომელიც არის ახლა. თუმცა ამ ბოდელს 2012 ხელში, წელში არ შეუშლია ხელი, რომ ის გამხდარიყო ძალიან ძიმე პოლიტიკური პროცესის მონაწილე. არ შეუშლია ამას ხელი. ამიტომ კიდევ ასევე არსებობს არგუმენტები, რატო ჯობია მათ შორის ჰიბრიდული, სექტორალური, ინტეგრირებული, არ ვიცი, ჩვენ ეს პროცესი დავიწყე თავისოზე, ჩვენ გამოყავით ეს პონტორგის სამსახური საქმე მიმართულებით, ანუ ფულის გადატრებისა და მიმართულებით, შემდგომ წავიდა პროცესი დაზღვევის მიმართულებითაც, ანუ გარკვეულწილად ჩვენ წავედით აი სექტორალურ დაყოფასთან დაკავშირებით. მაქვს იმედი, რომ გუშინაც გამოთქვი ეს იმედი, რომ თქვენ შეშფოთება საფუძვლები არ ექნება და ყველანი ერთად ნახავთ, რომ ამ ცვლილებით ხელი თუ შეეწყობა, თორე ხელი არ შეეშლება საქართველოში ამ დარგს. დიდი მადლობა და ახლობით ეს მინდოდა რომ მეთქვა. მადლობთ, კითხვები აქვთ გოგორიშვილი. მადლობთ. ბატონო, და თქვენ ბრძანდებით ინიციატივი ბატონ თამაზმეჭი, ინიციატორი ბატონ თამაზმეჭი აურთან ერთად იმ კამ პროექტისა, რომლის ვეტოზეც დღეს არის საუბარი. შესაბამისად, მე მინდა შეგახსენოთ განმარტებითი ბარათი თქვენს მიერ წარმოდგენილი კანონ პროექტისა და შემდეგ საკომიტეტო მოსმენაზეც და პლენარულ სტომაზეც განხილვები და ის არგუმენტები, რომელსაც ჩვენ ვისმენდით, რა ხეირი, ასე ვთქვათ, ანუ რა უპირატესობა იქნება იმ შემთხვევაში, თუ ეს კანონი იქნება მიღებული. თუ შეიძლება დავასრულებ და თქვენი მხრიდან იყო მოყვანილი, თქვენი და თქვენი კოლეგის მხრიდან, კომიტეტის თავმჯდომარის მხრიდან ძირითადად იყო ორი მიმართულებით საუბარი, მე ეს ბატონ გიორგისაც შევეკითხე. ერთი იყო, რომ ჩვენ გამომდინარე ევროდირექტივებიდან ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ დაუახლოვდეთ და ჰარმონიზაცია მოახდინოთ როგორც კანონმდებლობისა, ასევე ზოგადად სისტემის, მათ შორის ეროვნული ბანკის მიმართებითაც ევროპულ სტანდარტებს და მეორე, რომ ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობა, რაც ეროვნულ ვალიტასთან არის დაკავშირებული, ეს ყველაფერი არის. დაასრულოს კითხვა. ჩაურთეთ მიკროფონი. ჩვენ ვისმენთ, რომ ეს ყველაფერი ეროვნული ბანკის ბრალი არის და შესაბამისად ეს ყველაფერი, რომ გამოსწორდეს, ამიტომ იქნება ლაპარაკი. როგორც დღეს გავიგეთ, არც ერთი და არც მეორე სიმართლეს არ შეესაბამება. იქნება გვითხრათ გასაგებ ენაზე ამ კანონის ამოქმედების შემთხვევაში რა პლუსები, რა მოხდება დადებითი ქვეყანაში. თქვენი მოსაზრება მაინტერესებს. სერგო რატიანი. თქვენ თქვით, რომ სავალუტო ფონდის და სხვა რეკო სხვა რეკომენდაციებში არის ბოლოს ჩაწერილი, რომ ქვეყნის ასარჩევია, ბუნებრივი ეს არის ქვეყნის ასარჩევი, მთავრობის ასარჩევია, მთავრობის ასარჩევია, დიახ, არავინ არ ჩაერევა ჩვენ დამოუკიდებლობაში და ბუნებრივია ჩვენი ასარჩევი არის, მთავრობის ასარჩევია, გადაჩეხავს ეს უფსკრულში ქვეყანას, თუ შეჩერდება. აქ პრობლემა იმაში კი არ არის, ჩვენი ასარჩევი არის თუ არა. აქ პრობლემა იმაში არის, რომ რეკომენდაციები არის იმისა, რომ ირღვევა ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა, რომ ეს შეუქმნის ინვესტორ ინვესტიციებს პრობლემას, რომ ეს შეუქმნის პრობლემას მათსავე გამოცხადებულ პროგრამებს. აი ამაშია პროგრამა. როგორ ფიქრობთ, ეს ავტორიტეტული მნიშვნელოვანი საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები, როდესაც აი ამ რეკომენდაციას გასცემენ, არიან ჩვენი წრები, თუ მათ აკლიათ კვალიფიკაცია. კვალიფიკაცია აკლია, როდესაც გვეუბნებიან ამას, რამე არის. კოლეგებს გთხოვთ, რომ ჩაეტიოთ, იმიტომ რომ დრო ძალიან სწრაფად მიდის და კენჭისყრებიც უნდა ჩავატაროთ. და ბოლოს, უარყოფით შედეგებზე, უარყოფით შედეგებზე, კონკრეტულად გვარი და სახელი იმ ადამიანებისა, რომლებიც ექნებიან პასუხისგებელი იმ პრობლემებთან მიმართებაში, რომელიც დაუდგება ქვეყანას აი ამ კანონის მერე. ერთი რო თქვენ ხართ და მეორე ბატონი მეჭევა, რომ ეს გასაგები არის, კიდე გვარები და სახელები იმ ექსპერტებისა, რომლებიც მიაქანებენ ეკონომიკური კრიზისისკენ ქვეყანას და რომელიც შეუქმნია აი
Георги Თევდორაძე. Ბატონო დარ, მიუხედავად ჩვენ შორის პოლიტიკური ხედვებისა და პოლიტიკური გემოვნებების განსხვავებებისა, მე ნამდვილად არ მეყოფა სითავხედე, რომ არ ვაღიარო, რომ თქვენ ძალიან გამოცდილი და კომპეტენტური ეკონომისტი ვიზანდებით. ამიტომ მინდა დავსვა ის შეკითხვა, რომელიც პრაქტიკულად იმ შეკითხვის გამეორება, რომელიც ჩემმა თანაგუნდელმა ხათუნა გოგორიშვილმა დასვა. უბრალოდ ერთ რაღაცას დავაზუსტებ. ალბათ ნებისმიერი საკანონმდებლო ცვლილება წესითა და რეგით გარკულ პრეფერენციას უნდა შეიცავდეს ჩვენი მოსახლეობისთვის და ჩვენი საზოგადოებისთვის. უბრალოდ თუ შეგეძლია ძალიან გასაგებიანი და არა თქვა რთული ეკონომიკური ტერმინოლოგიით ჩვენც და მოსახლეობასაც გასაგებიანით გითხრათ, რა შედეგი მოყვება აი ამ ცვლილების მიღებას, გაამყარებს თუ არა ეს ვალუტის კურს, პირობითად შექმნის თუ არა გაცილებით უფრო საინტერესო საინვესტიციო გარემოს ქვეყანაში და ვინაიდან ჯერჯერობით არავის ნათლად ცალსახად და დროების მიხედვით არ ულაპარაკია მოსახლეობასთან ამ თემაზე, რა დროის შემდეგ იგრძნობს შედეგს მოსახლეობა? ვაშაძე გიორგი. ჩემი შეკითხვა შეეხება პირველ რიგში ისევ და ისევ არგუმენტაციას, იმიტომ რომ თქვენი ორი არგუმენტი, რომ თითქოს და დამოუკიდებელი ინსტიტუტის არსებობა რამეს ხელს შეუწყობს ან საერთაშორისო გამოცდილება, ორივე მცდარია, არც ერთი ამ მსგავსი არ არსებობს და პირიქით ტენდენცია იქით არის, რომ შედის ევროპული ბანკის შემადგენლობაში, ევროკავშირის წევრ ქვეყნებშიც, იქაცაც გამოეყო, მაგრამ მთავარი კითხვა მაქვს. თქვენ ახსენეთ, რომ ევროპულ ბანკს უკვე გამოუყავით ფინანსური მონიტორინგის სამსახური და ასევე გამოყავით ევროპული ბანკისგან სადაზღვეო ზედამხედველობა. მე მაინტერესებს ამ ორი ცვლილების შედეგად რა კონკრეტული შედეგი მიიღო საქართველოს მოსახლეობამ. როცა თქვენ ამბობთ, რომ პროფესიონალები დააკომპლექტებთ, ამაზეც მაინტერესებს. თქვენ ფიქრობთ, რომ დღეს საქართველოში თავრობაში ეკონომიკური გუნდი პროფესიონალებით არის დაკომპლექტებული? ან ფინანს და სამინისტრო პროფესიონალებით არის დაკომპლექტებული ეკონომიკური ჯგუფი? თუ იმ ციფრებს შევხედავ და იმ ურთულეს მდგომარეობას შევხედავ, რაც დღეს არის ქვეყანაში, რა არის თქვენი პროფესიონალიზმის? ჩიორა თაქთაქიშვილი. გმადლობთ ბატონო დარ, ჩვენ მოვისმინეთ პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლის ძალიან ვრცელი მოხსენება, დასაბუთება, ასევე ჩვენთვის ცნობილი არის საერთაშორისო ორგანიზაციების და ქართველი ექსპერტების მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, რომ თუ კი იქნება დაძლეული პრეზიდენტის ვეტო, პრობლემები შეიქმნება ორი ძირითადი მიმართულებით. ეს გახლავთ: საინვესტიციო გარემოს დაზარალება და ეს არის ნდობის შემცირება საბანკო სექტორის მიმართ საქართველოში. მაინტერესებს პირადად თქვენ და ბატონი მეჭიაური, ხართ თუ არა პასუხისმგებელი და იღებთ თუ არა პასუხისმგებლობა იმაზე, რომ მომავალ წელს, ერთი წლის შემდეგ ან მანამდე, როდესაც ჩვენ კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ ქვეყანაში არსებულ მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაზე, იღებთ თუ არა პასუხისმგებლობას, რომ მდგომარეობა არ გაუარესდება და პირიქით ეს ცვლილება ხელს შეუწყობს ან საინვესტიციო გარემოს განვითარება საქართველოში, ან საბანკო სექტორის წარმატებულ ფუნქციონირებას? თქვენ კარგად იცით, რომ ლართან არსებული კრიზისის გამო ისედაც ორივე. ზაქარია ქუცნაშვილი. ბატონო დარ, მოგესალმებით, მოგესალმებით კოლეგებო. სამი მთავარი საკვანძო საკითხია საბოლოო ჯამში, ყველა ამ სამ საკვანძო საკითხს უტრიალებს. ეს არის დამოუკიდებლობის საკითხი ერთი, მეორე საიდუმლოების საკითხი და მესამე არის თუ არა დამოუკიდებელი ფინანსური ზედამხედველობის სააგენტოს შექმნა იმის წინაპირობა, რომ ლარის მცოცავი კურსი გამყარდეს. აი ეს არის სამი საკვანძო საკითხი. შესაბამისად, როგორც ვაკვირდებით, სულ ყველა ტრიალებს ამ სამი საკვანძო საკითხის გარშემო. ამიტომ ბატონო დარ, თქვენი არგუმენტები სამივე ამ საკვანძო საკითხის გარშემო კიდევ ერთხელ. არის თუ არა ეს ლარის კურსთან დაკავშირებული სააგენტო შექმნა და არის თუ არა ეს საფრთხე საბანკო საიდუმლოს დარღვევისთვის? და არა მარტო საბანკო. შეიძლება თემურ ნერგაძე და დავასრულებ და შემდეგ უპასუხეთ. ბატონო დარ, შესაძლებელია თუ არა იმ განოპროექტმა, რომელიც იმ კანონმა, რომელიც უნდა მივიღოთ, უნდა დავძლიოთ ეს ვეტო, გააკეთოს ის, რომ საქართველოში ასე თუ ისე ყოველ შემთხვევაში გამოცოცხლდეს მაინც ფასიანი ქაღალდების ბაზარი. ამ კითხვის კონტექსტში თქვენს გესმის და ალბათ დანარჩენებსაც, რომლებიც უსმენენ ფასიანი ქაღალდების ბაზარი, უკტარია და უკტარი რატომაც არის, ეს ვიცით. შეიძლება თუ არა იმოქმედოს ამა როგორმე ამ ფასიანი ბაზარზე? დიდი მადლობა. შეიძლება უპასუხო. გმადლობთ.
ესე იგი, პირველ ყოვლისა, რას ვთქვით, ბატონო ხათუნა და ბატონო გიორგი თქვენ, როცა ესე იგი კიდევ ერთხელ მელაპარაკები, თქვათ რა მოტივებით, ჩვენ ეს კანონი რა ჩვენ გამოვიტანეთ, საიმოსმენით გამოვიტანეთ, მოხსენებაც იყო, თანამოხსენებაც იყო, და ეხლა რომ ეხლა მოტივები რაც ჰქონდა, მაშინ ბატონი გიორგი აქ არ იყო, თვალოსები კიევში იყო, ეხლა თქვენ ოდიშახა თავიდან ამას მოყვე, ნამდვილად დღეს ეს დღევანდელ ფორმატში არ არის. კიდევ ერთხელ ამბობ, დღეს ხო რაც მკითხეთ, გიპასუხეთ, მეც ვიყავი მაშინ, თქვა თანამოხსენებელი ერთ-ერთი და თქვა მეორე მოსმენაზეც გამოვიტანე, რა შეკითხვებიც იყო, ვერ მეტყვი თუ არ უპასუხე. დღეს მე დავიწყო ეს ინიცირებული, ახლა რაც ჰქონდა ჩვენ, რაც იყო მეორე მოსმენის, მეორე მოსმენის საკითხები, ამას დავიწყო თავიდან. კი ბატონო, ცალკე დავჯდეთ მე და თქვენ, მოემზადები და კიდევ დავიწყო თავიდან. ეს ამ დარბაზმა გაიარა ახლა ესა. ეს ერთი, მეორე ვითქვა ერთი მითხარით, რომ ევროდირექტივიდან გამომდინარე იყო ვალდებულება მიგვეღოს კანონი. ვითქვა ეს ერთი, ან ჩანაწერი მაჩვენეთ, ან სადმე ვთქვი, საიდან იგონებთ ამას? მე არ ვიცი. ეს არწერი არსად, არც განვარდებით ბარათში, არწერი არსად, არ წამოვსდენი არსად აღარ. თუ ვინმე სადმე კულუარებში ამეთქვა, არ ვიცი ეს. და მეორე, რომ ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობის გამოსა. ჩვენ მოდელი, ანუ ის მოდელი, რა მოდელიც მიგვაჩნია, რომ სხვადასხვაგვარად ბოლოს შეგითხო, როცა თემოლოგოსო ნეგოზე მიხაც გადავალ, ფიქრობ, რომ არამარტო საბანკო სისტემა, არამედ თვითონ ფინანსური ინსტიტუტები გასასილიერებელი ჩაკარგულია ყველაფერი კიდევ. მაგალითად, იგივე ფასიანი ქაღალდები იყო, ეს გამოცოცხლებული იყო, დაახლოებით თუ არ ვცნობი, ამერიკული ერთ-ერთი ცნობილი ბიზნესი, საქართველოს საფონდო ბიზნესი, დაახლოებით რამდენიმე, თუ არ ვცნობი, 4-5 მილიონი მყიდულობდა. იმიტომ ქონდა რაღაცა სკერაფერი 4-5 მილიონი ბრუნავდა ფასიანი ქაღალდები, არაფერი აღარ არის, ჩაგვდა ყველაფერი. ვიწყებთ საპენსიო რეფორმას, ვერ გავაკეთებ თუ არ იქნება სხვა სექტორების გავიტარებული. ამის კი მივდივარ სხვაშორის სექტორალ დაყოფას. აი ამ ცენტრალიზებამ და ჰიბრიდულმა გადააჭარბა მხოლოდ 2011 წელს. მანამდე სექტორული დაყოფა იყო უპირატესი ყველა ქვეყანაში. ჩვენ არ ვართ. აი ახლა ჩვენ 2011 წელში, როდესაც თქვა სექტორალიდან გადავიდა, კი აიღეთ ეს ქვეყნები ჩაუნათვალი. რა, მათი ეკონომიკის მდგომარეობა სხვა იყო, ჩვენი ეკონომიკის მდგომარეობა, ჩვენი მდგომარეობა სხვა. და სხვა არ იმ ქვეყნებს, ამიტომ ეს მოდელი ჩვენი ასარჩევია. თვლი რომ ჩვენ სექტორები გასავითარებელი გვაქვს. ამიტომ სექტორალური დაყოფა ამ შემთხვევაში უფრო უპრიანია. სწორედ ეს იყო ამგვარი პროექტის არსი და არა სხვა. რომ ბატონი სერგო რეკომენდაციებში არ არისო, არის ჩაწერილიო, რომ ქვეყნის ასარჩევია გადაჭეხავს თუ ქვეყანა, ნუ ახლა ეს თქვენი ის არის ნება, ეს ავტორიტეტული ინსტიტუტები არიან ჩვენი მტრები, თუ ახლა ეს ინსტიტუტები არიან ჩვენი მეგობრები. და ერთ მაგალითს მოვიყვან, ბატონ გიორგი გავიდა, თუმცა 98 წელს, ოდესაც იყო ერთ ცნობილი კრიზისი, სავალუტო კრიზისი, დიდი ინსტიტუტების რჩევა იყო, რომ ჩვენ მიგვეშვა კურსი. მაშინდელმა მთავრობამ და ეროვნულმა ბანკმა ეს არ გააკეთა, არ გაითქვეს რეკომენდაცია, გააკეთა ინტერვენცია და გაამართლა, ანუ დაჭერილი იქნა ლარის კურსი. ჩვენ მეგობრებს რჩევა არ მოუწია შენიშნა ამაზე, პირიქი თუ არ ვცნები, თქოს რომ კარგი იყო, რომ რჩევა ნიშნავს იმას, რომ უნდა არჩიო. ჩვენ ამ რჩევას გვაძლევენ, ბუნებრივია, მათი ყო რასაკურველია, მეც რო ვიყო თქვა მაგათ ასე მნიშვნელოვან ცვლილებაზე, მნიშვნელოვნად მექნება გამახვილებული ყურადღება, რა თქმა უნდა იმაზე საღა რომ მიაწოდებ და ას ნებისმიერი, რომ აქ არის პოლიტიკური მომენტია, უნდათ ხელს შეაგდო. აი იგივე იყო საფინანსო ზედამხედველობის, მონიტორინგის სამსახურზე. ეს უნდა გამოიყენო პოლიტიკური იმისათვის. აი ერთი ფაქტი მითხარით ამ ორი წლის განმავლობაში, რომ ფულის გათეთრების დამიმართულებით რაიმეში გამოყენებული იყო ეს სააგენტო, თქვა დამიმართულებით. ვერ მეტყვით ვერცეთ ფაქტს. ამიტომ კიდევ ამბობ, რომ ყველაფერს აქვს ასე თქვა თავის. ახლა ეს გვარი და სახელი იმ ექსპერტების, ასაკრელია, ჩვენ ყველანი პასუხისგებლები ვართ. თქვენც ხართ პასუხისგებელი ზოგიერთები, როდესაც 2008 წელს თუ 9 წელს, როცა ამბობთ, რომ შეცდომა დაუშვით და შევიტანეთ და მერე გამოვიტანეთ. არა, აგეთ ეხლა პასუხი, რამდენიმე ხარ და მიცხვა მიეცით, იმ დროს რომ ეროვნული ბანკი და გამოვიტანეთ, თქვენც იყავით ერთ-ერთ დამცადეთ. ამიტომ ბუნებრივია, ჩვენ შემოგთავაზეთ ეს დაყოფა უკეთესია, თუ ამას გავაკეთებთ კარგად. შეიძლება კარგი გავაკეთოთ ცუდად, კარგს თუ გავაკეთებთ კარგად გამოვა კარგი და კარგს თუ გავაკეთებთ ცუდად გამოვა ცუდი. მოდი ეს კარგად გავაკეთოთ, ეს და არ გამოვა ცუდი. არ დაგჭირდება რა ქვია სხვა ისა. და ასევე გვარი და სახელი, კიდევ ყველა ადა ექსპერტი იმის არის, რომ ყველა საკუთარ თავის აზრი.
ურთიერთ და პოლარიზებულად განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები ხანდახან სიმართლეს იქაც დაეჭერ და იქაც დაეჭერ. ვილაპარაკოთ ამ თემებზე, ძალიან კარგია რა. მე ვთვლი რომ უბრალოდ რო წაგვართო ყველაფერ მამან, თორემ ისაც იყო ჩვენ უშინდელი საკომიტეტო მოსმენა დღესაც, რადგან თუდი ეს მსჯელობა რას თქვენ ისაუბრეთ, თუნდაცაც თქვა პრეზიდენტის ვეტოში უბრალოდ რო წავაგეთ ამაზე, თორემ მსჯელობა რა თქმა უნდა ექსპერტები მსჯელობენ ყველას აქ და რატო აი შესაძორის თქვა ეკონომიკაში ასეთია. ასეთი ის არის, აი ეს რატომ გასხოვდება ერთი იგივე საკითხზე ცნობილი მეცნიერების თქვა შეხედულებები? რატომ გასხოვდება? იმიტომ რომ ასეთი ეკონომიკა და მისი თქვა წესები სხვადასხვანაირ სქელის შესაძლებლობას თქვა იძლევა. ესე იგი, ახლა შემდეგ გასაგებიანით ბატონმა გიორგიმ თქვა იგივე მკითხა, ბატონ გიორგი თქვა, მეც გიდასწრებ ბატონ გიორგი პატივისცემას. ესე იგი, ჩვენ ესე მოსახლეობა და შემდეგი მოხება გასვლითი კურსიო, მე არ ვიცი. გასაგვირველია, საიდან თქვა ბატონმა გიორგიმ, არ ვიცი მე, გასვლითი კურსის მიმმა საზნამხედველო ორგანოს რეფორმასთან, ანუ ამასთან გასვლითი კურსი, ამასთან რა გასვლითი კურსთან ყველაფერია. ზედამხედველობას კარგად უნდა გააკეთო, ბანკს კარგად უნდა იმუშაოს, მთავრობას კარგად უნდა იმუშაოს, ინვესტიცია უნდა იყოს, ექსპორტი უნდა გაზარდო. ეს არის ყველაფერი ერთ-ერთი სეგმენტია ეს და სად წერია, ვინ თქვა ეგ რომ ესე იგი ლარის კურსთან დაკავშირებით გვჭირდება სრულება. არ ვიცი, აი წამაკითხეთ სანმე, აი რა ვიცი, ან ეკრანზე უჩვენეთ სანმე. არ ვიცი, რაღაცა ასე გვერგონია, რაღაც ყველაფერი ვიყავი და ჩამოვედი ახლა და მოვისმინე ეგეთი რაღაცეები მეთქი. ბატონმა გიორგი ბაშაძე მკითხა, ესე იგი ფინანსური მონიტორინგის სამსახურის გამოყოფა და რა შედეგები ვერ გაპროფესიონალები დავასახმეთ. არ ვიცი, გვაქვს იმის მონა თქვა რამე ინფორმაცია, რომ გინდაც სადაზღვევო მარეგულირებელი და გინდაც თქვა ფინანსური მონიტორინგი არაპროფესიონალები არიან, მე ასეთი რამე ინფორმაცია არ მაქვს. არა, რა შედეგის მიღა, რა შედეგი, აბა მითხარი რა. აა, მე სხვა რამეს ლაპარაკობ, თქვენ სხვა რამეს, ახლა ბოდიში და კვალიფიკაციაზე მე ლაპარაკებ. მე სხვა რამეს გეუბნებ ფინანსური მონიტორინგის მიმართულებით, რა სუთი შედეგები დაგეთოთ ფულის გათეთრებისა და ასე კორუფცია, რა შედეგები აქვს ისეთი და რომელ ადაქტიბადო ვილაპარაკოთ ამაზე. მე ვფიქრობ, რომ არც დაზღვევის მიმართულებით, არც აქ ჩვენ არაპროფესიონალ და საქმე მე დღემდე არ სმენი, არ სამკითხია, არ გითხვიათ. კი ბატონო, თქვიეთ და ვილაპარაკოთ ამაზე, თუ ჩვენ რაიმე შეცდომა გვაქვს დაშვებული ამ კუთხით. ესე იგი, ეს გალბატონი ჩიო რა ამბობდა, რომ არის მოსაზრები, რომ ვეტოს დაძლევის შემდეგ შეამცირეს ერთობას, იღებთ თორე პასუხისმგებლობას. პასუხისმგებლობა, როცა პარლამენტში შემოდიხარ და მით უმეტეს, ოდესაც კანონ მნიშვნელოვანი კანონპროექტის ინიციატორი ხარ, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა ყველასა. მე არ ვიტყვი იმას, რომ ისევე ვაგე პასუხს, როგორც თქვენ აგეთ მეთქი პასუხი იმ შეცდომებზე, რაც ჰქონდა თქვენ. მე ვფიქრობ, რომ ეს შეცდომა არ არის. მე ვფიქრობ, კი არა, ჩვენ რასაკვირველია, მე და ბატონი თამაზი ალბათ ყველაზე უფრო ფრთხილად დავაკვირდებით აქ დაკომპლექტებასაც, იმიტომ რომ მე სხვა რისკებიც მაქვს, ნებისმიერი თქვა დეპუტატის გახსვაობით, იმიტომ ინიციატორი ვარ და ვიცი რომ ჩვენ არ უნდა მოგვივიდეს შეცდომა პროფესორ კადრებთან დაკავშირებით. არ უნდა მოგვივიდეს შეცდომა, ამაში ნამდვილად ვიქნები, თქვა მოთხოვნის ვიქნები და კრიტიკულის ვიქნები. და ამაში ასაკვირველია პასუხისმგებლობა ყველაფერი, ყოველი ჩვენი საქციელი პასუხისმგებლობა. დაპასუხოს რა გავექცევი ახლა. მაგრამ კიდევ ვთქვა, თუ ვინმეს აქვს ზედმეტი წარმოდგენა, რომ ფინანსური ზედამხედველობის სისტემის შეცვლა გამოიწვევს ან ბუმს და ან აშენებას ან დაშენებას, მე ვთქვით, რომ ეს ჩვენ ამას მიუდგეთ ჩაულებრივად, ეს ვამუშაოთ ისე, როგორც თქვა მუშაობენ იმ ქვეყნებში, რომელიც ჩამოთვალეთ. ეხლა ვერ გაიაზრა მაგალითად ლატვიამ, რომელსაც აი რომელიც პოსაბჭოთა ყოფილი ქვეყანა, ვერ გაიაზრა ლატვიამ და ვერ შეცვალა. ახლა ესეთი მოწყობა დატოვა, თქვა ზედამხედველობა სულ ცალკე და არერულ ბაქში ვერ გაიგო ჯერჯერობით, არ უჩია სავალდო ფონდი. ისინი ჩვენ სავალდო ფონდი და სხვა ინსტიტუტები ერთ რამეს გეუბნები, აი სხვა სხვადასხვა, აი ერთი რამ მინდა თქვა, ჩვენ ქონდა თუ გახსოვთ თავდაპირველ მეორე მოსმენის ბარბარიაში შიგა აუდიტი განახორციელოს ეროვნულ ბანკმაო, იმ წუთს წამოვიდა შენიშნა, როგორ თქვენ დამოუკიდებელ ზედამხედველ ორგანოს ხვიდა შიგა აუდიტს არ უტოვებთ? ამიტომ მისი გაძლიერებისაკენ, რომ თავში გაუდიტი უნდა კონდეს. იქსოვეთ ყურადღება გამახვილებული იქნება იმაზე, რომ ჩვენ შევქმნათ მართლა და მოუკიდებელი, მართლა მძლავრი საზნაურ ხელოვნურ ორგანო და რას დავარია
ინფორმაციები, მათ შორის ინფორმაციების ცნობა, ეროვნული ბანკის სავალ, ესე ამ თქვა, მონეტარული პოლიტიკის გამტარებლებისა და პრუდენციული პოლიტიკის გამტარებლებს შორის ინფორმაციის მიღების ცნობა, რომელიც შეცნობის უფლება და შეცნობის საშუალება არ უნდა მისცეს თავის დროზე, ასეთი შეცნობა მოვიდა თუ არსებობ ლიტვაში იყო ასეთი რამ, როდესაც ამ თქვა ორ ხო ლატვიაში ხო მომადია, ლატვიაში იყო იგი და მალე დავამთავრე თუ შეიძლება რა. ანუ ეხლა ესე იგი ესე ბატონო ზაქროა, ესე იგი სამსაკითხზე. Ну დამოუკიდებლობაზე უკვე ვთქვი რომ დამოუკიდებლობა ეს არის უმთავრესია, სწორედ ჩვენი მეგობრები გვაკვირდებიან რა მკუთხით. დამოუკიდებლობა სხვა შეიძლება ხელი ამონგანოს. ეს და გავაკეთოთ რომ ეს იყოს აბსოლუტურად დამოუკიდებელი, აბსოლუტურად გარწმუნების მიღები ორგანო. რაც შეეხება, ასე თქვი ახლა სააგენტო ლარისკურს გამყარებს თუ არა, ეხლა სააგენტო ლარისკურს ამყარებს, მარტო სააგენტო იქნებოდა ქვეყანაში და არ დაგჭირდებოდა ეკონომიკა და არ დაგჭირდებოდა სხვა რასაკვირველი კიდევობა. კარგი ინსტიტუტები ხელს უწყობენ ყველაფერს, რომ გაკეთდეს კარგად და ცუდად მომუშავე ინსტიტუტი, რა ქვია პირიქით. ახლა რაც თქვა ბატონ თემურმა, ბოლო კითხვა იყო, სხვათა შორის ერთ-ერთი მე თავიდან ის თქვი, რომ ჩვენ გვჭირდება აუცილებლად ბევრი ინსტიტუტისგან, მათ შორის ფასიანი ქაღალდების. ეს არის ერთ-ერთი აუთვისებელი და მე მინდა გითხრათ, ამჟამად ეხლა საბანკო სექტორი, თქვენ ეხლა მოგხსენებათ, ვინც ხართ მაინც თქვენ თვითონაც მიიღეთ მონაწილეობა ამ კანონის ცვლილებაში, ოდესაც შეზღუდვები იყო, რომ საბანკო დაწესებულებას არ უნდა ქონოდა თქვა ნახევარზე მეტი იყო ერთ საბანკოს 10%-ზე მეტი, დღეს ყველაზე მსხვილი საბანკოს მთლიანად თითქმის ფლობენ საკონტროლო პაკეტს ფასიანი ქაღალდების. ამიტომ ფასიანი კონკურენტული ორი დარგი, ანუ საბანკო სექტორი და ფასიანი ქაღალდები კონკურენტს აქვს, თქვა მეორე დარგიც საქმეა, ასე თქვა სამართალი ბერგედები. რასაც დასაკვირველია, თავისი არსით ეხლა გასაგებია ეროვნული ბანკისთვის, ბანკი არის ყველაზე მთავარი მისთვის, თუ წარმოიშობა რაიმე კომპლიტი და ამაში იქნება რომელიმე საბანკო დაწესებულება, ის ყოველთვის იქნება საბანკო დაწესებულების მხარეს უფრო ვიდრე შეიძლება რომელიმე სხვა ესე ფინანსური ინსტიტუტის მხარეს. ამიტომ თქვენ კითხვაში კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ სწორედ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იმისა, რომ განვითარდეს ფინანსური ინსტიტუტები, არის ჩვენი ესე იგი ცვლილების ნებისმიერ, მე სხვაშორის ერთი რამინა თქვა დავამთავრებ, ამით მე იქ სადაც ინიციატორი ვარ, შიშის ზნობა მაქვს ყველგან, რომ ეს არ გააკეთოს, არ გავაკეთოთ ცუდად. შანსი იმისა, რომ შანსი ჩვენ არ გამოვიყენებთ ცუდად გაკეთების შანსს. მადლობთ, დაასრულა გამოსვლა.